კაპიტაშვილის უწყებას დღეს მოწმე ექსპერტმა პრაქტიკულად საქმე თავდაყირა დაუყენა და გიორგი ახობაძის წინააღმდეგ შეკერილი საქმე ჩამოუშალა. დღეს მოწმე ექსპერტი გამოიკითხა მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლიას თანდასწრებით. თავდაპირველად ექსპერტმა თქვა და დაადასტურა ის, რასაც გიორგი ახობაძე ამბობდა პოლიციელის განმარტებით. პირველივე წუთიდან გიორგი ახობაძეს ჰქონდა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ მას ნარკოტიკული ნივთიერება ჩაუდეს. ამის შემდეგ უკვე პროცესზე პროკურორმა გააწყვეტინა მოწმეს სიტყვა და თქვა, რომ დაცვის მხარე ახდენდა მასზე ზეწოლას და უნდა შეეწყვიტა მოწმეს ამ სახის ჩვენება. ამის შემდეგ უკვე მოწმე ექსპერტთან გიორგი ახობაძეს ჰქონდა კითხვები. თავად ახობაძემ დღეს მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლიას უთხრა, რომ მოწმე ექსპერტების ჩვენება მის საქმეში არ არის გადამწყვეტი, რადგან ეს საქმე ახობაძის განმარტებით არის თავიდან ბოლომდე შეკერილი. ამ დრომდე პროკურატურას დაცვის მხარის განმარტებით არ წარმოუდგენია პირდაპირ მტკიცებულებები იმის დასადასტურებლად, რომ ექიმ მედიკოს გიორგი ახობაძეს დიდი ოდენობის ნარკოტიკული ნივთიერება ნამდვილად ჰქონდა და ადვოკატებიც განმარტავენ, რომ ახობაძის საქმე პროკურატურას ნამდვილად აქვს შეკერილი. უკმაყოფილება ფაქტთან დაკავშირებით, აი რომ ჩამიდეთ თუ ესე გააკეთე. აი ამ ფაქტებს ხო არ იხსენებთ? არა, ესეთი უკმაყოფილებები ხო არა, წერა დაიწყეთ და ამბობს რაღაც უკმაყოფილება ხო რაღაცა იყო, მაგრამ კონკრეტულად ვერ დავაკონკრეტებო. რაღაც მომენტში კი შემოვიდნენ, გავიდნენ, რა პრობლემა. რომ შემოვიდნენ თუ გაიხსენეთ, რასთან იყო მათი შემოსვლა დაკავშირებული ოთახში. თუ თქვენ ამბობთ, რომ მე წინააღმდეგობას არ ვწევდი და ეს ნამდვილად ასე იყო. ახლა მათი შემოსვლის მიზანი და მიზეზი რა იყო თუ გაიხსენეთ, რას დაემთხვა და რას მოყვა. ჩემს მიმართ გაკეთებული კომენტარი თუ გახსოვთ. აქციებზე მონაწილეობასთან დაკავშირებით. შუაღროს უზენდოს ამ ეს კი დაისვა ადვოკატის მიერ და შეცდომის თანხმობის კავშირით გასცა. თქვენ თავიდანვე ვიცოდით, რომ ნარკოტიკი იყო ნამდვილად მისჯიბეში ჩადებული და შესაბამისად არაფერს არ გვაძლევდნენ ეს მოწმეები და ასევე დაიკითხა მოწმე, რომელმაც აიღო გიორგი ახობაძის ნერწყვის ნიმუში ციხეში და ამ მოწმეს ვეკითხებოდით თუ ახსოვდა პოლიციელების მხრიდან ის დამცინავი დამოკიდებულება გიორგის მისამართით, რომელიც ეხებოდა აქციებში მონაწილეობას და მოწმემ ესეთი ინციდენტი ვერ გაიხსენა, მიუხედავად იმისა, რომ ადვოკატიც იყო იმ ინციდენტის დროს და ახსენებდა ამ გარემოებებს და ამის მიუხედავად მაინც არ გააკეთა ამასთან დაკავშირებული კომენტარი მოწმე. გიორგი ახობაძის შემდეგი სასამართლო პროცესი 16 აპრილს არის ჩანიშნული. სავარაუდოდ ამ დღესაც პროკურატურა მოიყვანს მოწმეებს. ამის შემდეგ უკვე ჯერი ძალიან მალე დადგება დაცვის მხარეზე. სწორედ დაცვის მხარემ უნდა გამოკითხოს მოსამართლის თანდასწრებით მოწმეები და იურისტები განმარტავენ, რომ ეს იქნება სასამართლოს სხდომები, როდესაც ნათელი მოეფინება იმას, რომ გიორგი ახობაძის წინააღმდეგ პროკურატურამ საქმე შეკერა.